IT პროექტების მართვის სწავლისას დავინახეთ, თუ როგორი მრავალმხრივია ეს სფერო და როგორ შემიძლია საკუთარი შესაძლებლობები განვავითარო. მე ვარ ნინო ბიგვავა, SkillVill-ის IT პროექტების მართვისა და ანალიზის კურსდამთავრებული. დასაქმებული ვიყავი სოციალური მედიის მართვის მიმართულებით და აქ დავინახე, როგორი მრავალმხრივია ზოგადად ციფრული სფერო. მინდოდა რომ ჩემი თავი სხვა ქვეშრეშიც, ასე ვთქვათ, მეცადა და აქედან გამომდინარე IT პროექტების მართვის შესწავლა გადავწყვიტე. მენეჯმენტის კუთხე მაინტერესებდა და სოცმედია მენეჯმენტი ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ახლოს არის IT პროექტების მართვასთან. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ტიპის პროდუქტებზე მუშაობენ და სხვადასხვა სპეციფიკაა, მაინც მგონია, რომ ერთმანეთთან ახლოს მდგომი პროგრამების და პროგრამული უზრუნველყოფით სარგებლობენ. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტრომ SkillVill-თან პარტნიორობით გამოაცხადეს პროექტი და მისცეს აფხაზეთიდან დევნილ ახალგაზრდებს შესაძლებლობა, რომ შეესწავლათ ციფრული მიმართულებები. მე ავირჩიე IT პროექტების მართვა. სწავლების პროცესი საკმაოდ საინტერესო იყო ჩემთვის. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ესე რაღაც ამ კონკრეტულ პროგრამებთან შეხება არ მქონია, ჩემთვის ძალიან ახალი იყო და მენტორის და ასევე თვითონ success manager-ის დახმარებით შევძლე, რომ რაღაცნაირად ერთიანი სურათი შემექმნა თვითონ ამ პროფესიის შესახებ. თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გადმოტანაში მაქსიმალურად დაგვეხმარნენ. გუნდურად დავიყავით და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პროექტი შევქმენით და ვფიქრობ, რომ ეს პროექტები, რომელიც კურსის ფარგლებში განვავითარეთ, არა მარტო ესე დავტოვო როგორც რაღაცნაირად ჩანაფიქრი, არამედ შემდგომში განვავითარო ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საინტერესო და ინოვაციურ პროექტებზე ვიმუშავეთ და ვფიქრობ, რომ ესე არ უნდა დარჩეს და SkillVill-მა ეგ შესაძლებლობა მოგვეცა, რომ თეორია პრაქტიკაში გადაგვეტანა და შემდგომ რაღაცნაირად ინსპირაცია მოგვცემოდა იმისთვის, რომ შემდგომ ამ მიმართულებით უფრო მეტად გვემუშავა. რეალურ პროექტებზე მუშაობა განსაკუთრებით საინტერესო იყო იმ კუთხით, რომ ჩვენ შეგვეძლო ჩვენი იდეები წამოგვეწია წინ. ანუ სრულად იდეიდან განხორციელების პროცესამდე გვაქვს მიყვანილი გარკვეული პროექტები და მენტორის დახმარებით მუდმივ უკუკავშირს ვიღებდით, რამდენად საინტერესო იყო უშუალოდ იდეა, რამდენად სწორად ვავითარებდით ამ იდეას, პროგრამულად რამდენად სწორად გადმოგქონდა ეგ ყველაფერი და ასევე გვქონდა კარიერული განვითარების კომპონენტიც, სადაც მუდმივ უკუკავშირი გვქონდა SkillVill-ის HR-თან და success manager-თან და ამის საშუალებით რაღაცნაირად მოვარგეთ ჩვენი პორტფოლიო იმას თუ რა მიმართულებითაც გვსურს მუშაობა. ამ კუთხით ვფიქრობ, რომ წავიდე აუცილებლად, იმიტომ რომ რამდენიმე ისეთი იდეა ჩამოვაყალიბე ამ კურსის ფარგლებშიც, რომლებიც ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტ განვითარებას საჭიროებს და გამომდინარე იქიდან, რომ ეს ტექნოლოგიები, რომლებსაც ჩვენ ვიყენებდით პროექტის მართვის ნაწილში, მუდმივად იცვლება და მუდმივად ვითარდება, ვფიქრობ, რომ საჭიროებს ასევე იმასაც, რომ მე ჩემი კვალიფიკაცია კიდევ უფრო ავიმაღლო და ამ კუთხით უფრო მეტად განვითარდე. სამომავლოდ ჩემს თავს ვხედავ ჩემ მიერ განვითარებული იდეების მართვის სათავეებში, ასე რომ ვთქვათ, რომ ვმართო კონკრეტული ციფრული პროდუქტი, რომელიც შესძენს საზოგადოებას უფრო მეტ განვითარებას და გაუმარტივებს მათ ყოველდღიურ ცხოვრებას.